საღამო მშვიდობისა ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა შემოგთავაზოთ მოდელირებული ტაროს გაშლა ასეთ თემაზე: ფარული საშიშროება. საიდან მოდის ფარული საშიშროება, რაც არ იცით? გავსვათ ხუთ შეკითხვას: ოჯახიდან, პირადი საკითხები, ჯანმრთელობა, კარიერა, ფინანსები და ბოლოს რას გირჩევთ ტარო. ფარული საშიშროება. საიდან მოდის ფარული საშიშროება, რომელიც თქვენ გელოდებათ? ტარო გაიშლება პატარა სქემის მიხედვით და ამ სქემაზე იქნება განლაგებული აი ეს შეკითხვები. ხუთ პოზიციად გავშლი ტაროს, ხუთ პოზიციად, ანუ სქემა. სქემაზე იქნება განლაგებული ხუთი პოზიცია, ხუთი შეკითხვა შესაბამისად. პირველი, რაც ეხება ოჯახს, პირველი, და ვსაუბრობთ თემაზე: ფარული საშიშროება. საიდან მოდის ეს ფარული საშიშროება, რაც უნდა იცოდეთ, მაგრამ არ იცით? ფარული საშიშროება. პირადი საკითხები, ანუ პირადი ცხოვრება, ჩაფიქრებული პიროვნება და ასე შემდეგ. მესამე, ჯანმრთელობა. მეოთხე, კარიერა, ფინანსები და მეხუთე, რას გირჩევთ ტარო? რას გირჩევთ ტარო? და ვნახოთ. იშლება კლასიკური ტარო და ეს არის მოდელირებული, რო ვიტყვი, პერსონალური გაშლა. როგორც პერსონალურად ვშლი ხოლმე ტაროს, აი ეს სქემის მიხედვით. ესე იგი, პირველი შეკითხვა: ფარული საშიშროება, რაც უნდა იცოდეთ? საიდან მოდის ეს საშიშროება? აბა ვნახოთ. ოჯახში რა ხდება? თქვენს ოჯახში, ოჯახში სიტუაცია არ არის კარგად. აბა ვნახოთ რა ხდება ახლა თქვენს ოჯახში, რატომ არ არის სიტუაცია კარგად. რაღაც პრობლემები, რაღაცა სიტუაცია, რაღაცა პროცესები მიდის ამ ოჯახში, რაღაც არასასურველი, არასასიამოვნო, თქვენი ჩართულობა საჭირო, გააქტიურება საჭირო, კარმის სისუფთავეც არ გაწყენდათ ოჯახში. აბა ვნახოთ. ხანგრძლივი პროცესია, რომელიც არადა არ მთავრდება. ეს პროცესი არ არის ცუდი პროცესი, მინდა გითხრათ, უბრალოდ რა არის, იცი, რაღაცა გაურკვევლობაა. გაურკვევლობა აი ამ ურთიერთობაში, ორი ადამიანის ურთიერთობა ჩანს აი ამ ოჯახურ სიტუაციაში, ორი ადამიანის ურთიერთობა. და ეს ურთიერთობა არის, როგორი იცით, რომ აი განიცდის განვითარებას კონფლიქტებით, ხან ისევ შერიგება, ხან ისევ კონფლიქტები, და ასეთნაირად ვითარდება აი ეს ურთიერთობა, ორი ადამიანის ურთიერთობა. ცუდი არაფერი არ მოხდება, აბსოლუტურად არაფერი. მშვიდობიანად ყველაფერი, აი რო თქვენ გადაივლის მშვიდობიანად, აი როგორც შავი ღრუბლები რომ ცაზე რომ მიდის, ხო, ესე ნელა-ნელა და რომ მოიწმინდება ცა. რაღაც აი ესეთი სიტუაცია ოჯახში. აბა შემდეგ ვნახოთ პირადი საკითხები. პირადი საკითხები. პირად საკითხებში აბა ვნახოთ ახლა რა ხდება. რა განმარტებას მისცემს ახლა ეს უმცროსი არკანები, რა განმარტებას მისცემს ამ კარტს? ეს არის ოჯე, პირადი საკითხები. პირადი საკითხები.
პირადი საკითხები, ძალიან განირვიულებთ თქვენ, არ იცით როგორ მოიქცეთ, რაღაცაი გამოუვალი მდგომარეობა, შეიძლება თქოს ფეხქვეშ გეცლებათ აი ეს ურთიერთობა და ვერაფერს ვერ შველით ამ ურთიერთობას. თქვენ აქეთ ხართ და როიტყვიან მთელი აი ეს გეგმები, მთელი რასაც თქვენ ფიქრობდით ამ ურთიერთობაზე, ხო, აი ყველაფერი რჩება უკან, მიღმა. ნახოთ აბა რა პერსპექტივაა ამ ურთიერთობის განვითარების, აქვე დაუსვათ ეს შეკითხვა, რა ურთიერთობა, რა პერსპექტივაა ამ ურთიერთობის განვითარების, ისევ ამოვიდა კონფლიქტი, კონფლიქტური სიტუაცია ამოვიდა ამ ურთიერთობის. აბა როგორ ხედავთ თქვენ ტარო ამ ურთიერთობაში? როგორ ხედავთ ამ ურთიერთობაში? თქვენი დიდი სურვილია რომ იყოთ ამ ურთიერთობაში და რომ იყოს ეს ურთიერთობა. ვნახოთ რამდენად შედგება ბოლომდე ეს ურთიერთობა. აბა ვნახოთ რამდენად იქნება და რამდენად იქნებით ბოლომდე ამ ურთიერთობაში. ამ ურთიერთობაში ამოვიდა პიროვნება, მაგრამ არა მეუღლის სტატუსით. ეს არ არის მეუღლის სტატუსი, ეს პიროვნება. ეს არის უფრო მეგობარი მამაკაცი. აი ესეთი სიტუაცია, ჩემო კარგო. და აბა როგორ ხედავს ტარო ამ ურთიერთობას? ამ ურთიერთობის გაგრძელებას როგორ ხედავს? თქვენ წარმოიდგინეთ, რაღაც არის აი ბედნიერი გაგრძელება, იცით, ამ მამაკაცთან. პირადი ცხოვრების საკითხები. ფარული საშიშროება რო დავსვით, ხო? ну არის რაღაცა კონფლიქტური სიტუაციები, არის თქვენი ნერვიულობა, როგორ მოიქცეთ, როგორ გამოსავალს ეძებთ, არის კიდევ რაღაცა ისეთი მომენტები, როცა გრძნობთ, რომ აი თავზე გემხობათ ეს ურთიერთობა, მაგრამ არა. კონფლიქტი ჩაივლის, თქვენი დიდი სურვილი მიაღწევს ამ ადამიანის გულამდე, ასე ვთქვათ, გაუთბობს გულს და ჩანს დიდი სიხარული, დიდი გრძნობები. დიდი გრძნობები ჩანს. ჩემო კარგო ამ ურთიერთობაში. ესეც, ესე იგი, პირადი საკითხები. ახლა ნახოთ მესამე, ჯანმრთელობა, აბა ნახოთ თქვენი ჯანმრთელობა. თქვენი ჯანმრთელობა. შენი ვრად გრძნობთ თქვენ თავს, როიტყვიან, აი სიყვარულისთვის ხართ განწყობილი. სხვა არც არაფერი არ გაინტერესებთ ახლა ამ ეტაპზე. და კიდევ ესე იგი მეოთხე კარიერა და ფინანსები, კარიერა და ფინანსები ამოვიდა აქ. აბა ვნახოთ კარიერა და ფინანსებში რა ხდება. კარიერა და ფინანსებში. კარიერა და ფინანსებში არის დიდი რაღაც ერთჯერადი ფინანსური როიტყვიან, აი შემოსავალი. ეს არ არის სტაბილური ფინანსური შემოსავალი, ეს არის რაღაცა წარმატებული, აი თითქოს რაღაცა ლატარიაში რომ მოიგებს ადამიანი რაღაცა ესეთი უცბად გაჩნდება რაღაც აი ესეთი დიდი თანხა, რაღაცა საქმის დასაწყისი. ვნახოთ მეხუთე, რას გირჩევთ ტარო? ზოგადად, რას გირჩევთ? რას გირჩევთ ტარო? აბა ვნახოთ. რას გირჩევთ ტარო? რომ თქვენ გახასიათებთ ოცნებები და ბევრი ფიქრი, ხო? ოცნებები და ბევრი ფიქრი. და აი სწორედ აი ეს ოცნებები და ბევრი ფიქრია, რომ ტვინს ხდით და თავს გადგიებთ. ამიტომ არ გინდათ. ყველაფერი ძალიან მშვენივრად მიდის ფინანსებშიც, პირაცხოვრებაშიც, ოჯახშიც, ყველგან. და აი თქვენი ფიქრით და თქვენი რაღაცა აი ოცნებებით და კიდე რაღაცა დამატებითი აი ფიქრებით, ხო, ირთულებთ უბრალოდ საქმეს. არ გინდათ, არაფერი არ გაქვთ საფიქრალი. ყველაფერი ისედაც კარგად არის ამ ეტაპზე, ყოველ შემთხვევაში თქვენ ცხოვრებაში. ესეთი იყო პირველი ვარიანტი. და ვსაუბრობთ ჩვენ ასეთ თემაზე. საიდან მოდის ფარული საშიშროება? საიდან მოდის ფარული საშიშროება? რაც უნდა იცოდეთ და არ იცით.
გაცრავად, იმიტომ რომ უფროსი არკანები შემერია ამ უმცროს არკანებში და ვეძებ, რომ გამოყო ეს უფროსი არკანები. აჰა. მეორე ვარიანტი. ესე იგი, ვსაუბრობ ჩვენ ასეთ თემაზე. ფარული საშიშროება. საიდან მოდის ფარული საშიშროება? რაც არ იცით და ამ დროს უნდა იცოდეთ. თქვენ იმყოფებით ტაროს არხზე და მიმდინარეობს მოდელირებული პერსონალური გაშლა. აი, ასე ხდება პერსონალური გაშლა. ეს არის რო ეთქვე ნიმუში. თან ამავე დროს ჩვეულებრივად საჯარო გაშლა. სამ ვარიანტად გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგშიდ აი ესეთი საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები ტაროს არხიდან. ესე იგი, ფარული საშიშროება, საიდან მოდის ეს საშიშროება, რაც არ იცით და ამ დროს უნდა იცოდეთ. და რო გაიშლება პატარა სქემის მიხედვით. პირველი, ოჯახიდან მოდის საშიშროება პირველი. მეორე, პირადი საკითხებიდან. მესამე, ჯანმრთელობიდან. მეოთხე, კარიერა ფინანსებიდან. და მეხუთე, რას გირჩევთ ტარო? აი, ნახოთ ახლა რას გირჩევთ ტარო. რას გირჩევთ? პირველი, ოჯახი. ვნახოთ ოჯახში რა ხდება. მისი თქმა უნდა ამარკანს ოჯახიდან. ვნახოთ ოჯახში თქვენთან ძალიან აირათოთ ექცევით ფინანსებს, ფულს, ასე ვთქვათ, ძალიან არაეკონომიურად იხარჯება. რამაც შეიძლება პრობლემები მოგიტანოთ ფინანსური და აგერ გამოჩნდა კიდევაც ფინანსური პრობლემები. შემდეგ მეორე, პირადი საკითხები, აბა ვნახოთ. პირად საკითხებში ამოვიდა ვაჟკაცი, გიბოთუნო ვნახოთ, აბა გზნობები ცავსე. გიბოთუნო არის ესეც, მაგრამ აქ არის ესეთი სიტუაცია, რომ თავს იკავებს ეს ადამიანი რაღაცის გამო, რაღაცა აქვს მოსაწესრიგებელი ცხოვრებაში, რაღაცა თავისი გონი, კარიერული საქმე, ბიზნესი თუ რაღაცა, აი ამ დაგვარი რაღაცა. მოდით აბა შევეკითხოთ, რამდენად არის პერსპექტივა ამ ურთიერთობის განვითარების, ხო? აბა ვნახოთ, რამდენად არის. ძალიან გაჭიანურებულია ეს ურთიერთობა, გაჭიანურებული და ხელს უშლის ამ დროს გამოჩნდება ქალბატონი, რომელიც ხელს უშლის ამ ურთიერთობას. ეს ძალიან ისე მოკლე პერიოდის პროგნოზია, დაახლოებით ეს 6 თვე 1 წელი. შემდეგ მესამე, ჯანმრთელობა. თქვენი ჯანმრთელობა, აბა ნახოთ, თქვენი ჯანმრთელობა. აბა ნახოთ. აქ ჩანს ემოციები, ნერვული სისტემა, დეპრესია. მიაქციეთ, შემოკარგოთ თქვენს ნერვულ სისტემას ყურადღება. და მეოთხე, კარიერა და ფინანსები. რაც შეეხება, აბა ვნახოთ, რა პასუხი აქვს. აქ საშიშროება ხომ არის? არის საშიშროება. აი ამ სულ პირველ არკანშიც გამოვიდა უყაირათოდ ფულის ხარჯვა და აი ამ არკანშიც გამოვიდა, სადაც კარიერა და ფინანსებზე დავსვით შეკითხვა, რაღაცა სიტუაცია, გართულებულია სიტუაცია. თქვენ არ გაქვთ იმდენი ფინანსური შემოსავალი, რომ აი ასე უყაირათოთ და როიტყვიან ასე ხარჯავდეთ გაუთვალისწინებლად. ხო, მიუხედავად ამისა, მაინც რაღაცას შეიძლება საქმე გამოჩნდეს, რაღაც დასაქმების,
დასაქმების ვარიანტი. აი ესე წამოვიდა, კი ბატონო, აი უფროსი ხელმძღვანელი კაცი ჩანს თითქოს ახალი სამსახური თქვენ ცხოვრებაში. და მეხუთე, რას გირჩევთ ტარო? რას გირჩევთ ტარო? ტარო გირჩევთ ჩემო კარგო, რომ რაღაც ახალი შეიტანოთ თქვენ ცხოვრებაში. იცით, რაღაც ტრანსფორმაცია საჭიროებს თქვენი ცხოვრება. ტრანსფორმაცია, ხო გესმით ამ სიტყვის მნიშვნელობა? რომ გადაფასება მოახდინოთ თქვენ ცხოვრებაში რაღაცა საკითხების განახლება, ასე ვთქვათ. მოდით აბა ვნახოთ. დავიხმაროთ ესეც. განახლება. დეპრესიული პიროვნება ბრძანდებით, რაც აქაც გამოჩნდა ჯანმრთელობაში, ეს არის თქვენი სუსტი წერტილი. დეპრესია, ფიქრები. დეპრესია, ფიქრები და ძირითადად თქვენი ფიქრები მიმართულია ფინანსებისკენ. ფინანსებისკენ და კარიერისკენ. ხო, აი ესეთი იყო ეს მეორე ვარიანტი. შემდეგ ეხლა ვნახოთ აბა მესამე ვარიანტი რას გვეტყვის. და ასე დამთავრდება ჩვენი მოდელირებული ტარო საჯარო გაშლა. მოდელირებული ნიშნავს იმას, რომ აი ასეთნაირად იშლება პერსონალურად ტარო ონლაინში სურველთათვის WhatsApp-ის ან Viber-ის აპლიკაციებში. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. თქვენ დასვათ შეკითხვებს, ტარო გიპასუხებთ. ონლაინში ვიქნებით მხოლოდ მე და თქვენ. და მესამე ვარიანტი. ტაროს არხზე მიმდინარეობს ტაროს პერსონალურად გაშლის მოდელირებული ვარიანტი. ტარო იშლება სქემის მიხედვით და ასეთ თემაზე. ფარული საშიშროება, საიდან მოდის ფარული საშიშროება თქვენ ცხოვრებაში, რაც არ იცით და ამ დროს უნდა იცოდეთ. აბა ვნახოთ. პირველი. ოჯახიდან. მეორე. შეყვარებულიდან. მესამე. ჯანმრთელობიდან. მეოთხე. კარიერიდან და ფინანსებიდან. და ბოლოს მეხუთე. რას გირჩევთ ტარო? ზოგადად. ვნახოთ. პირველი. ოჯახი. ოჯახში რა ხდება? ოჯახში თქვენთან არის რაღაცა კარმული სიტუაცია, ცოტა დამძიმებული და რაღაცა დაძაბული, რაღაცა ძიების, რაღაცა მდუმარება, იცით რა არის, აი რაღაცა ჩუმი დუღილია, ემოციების დუღილი, რაღაცის თქმა უნდათ ოჯახისებს, უკმაყოფილება ჩანს, რაღაცა გამოსავლის ძებნა ჩანს და გზა არ ჩანს, აი რაღაცა აი ამ გამოსავლის. აი ესეთი სიტუაცია ამ ოჯახში. აბა ვნახოთ. ეს არის მესამე ვარიანტი. ჩანს ფინანსებზე ფიქრი. ჩანს ფინანსებზე ფიქრი და გამოსავალი ჩანს. ასე რომ საშიშროება ეს არ არის. მინდა გითხრათ, მშვიდობიანია. მეორე, პირადი საკითხები. აბა ვნახოთ ჩაფიქრებულ მამაკაცთან ეხლა. რასაშიშროება უნდა მოდიოდეს ახლაკედან? აი რასაშიშროება მოდის ჩემო კარგო. გამოვიდა არასანდო პიროვნება, არამდგრადი პიროვნება, ემოციურად არამდგრადი პიროვნება, რომ მისი სიტყვა სანდო არ არის. არ არის მისი სიტყვა სანდო ჩემო კარგო. ვნახოთ რას გვეტყვის დანარჩენი ორი არკანი. ამასთან დაკავშირებით ამოვიდა თქვენი ფიქრები, დარდი, გაურკვევლობა. დარდი, გაურკვევლობა და იცით როგორი რაღაცა. თქვენ აქ დარდობთ რაღაცა დანაკარგს, თითქოს ფინანსურ დანაკარგს, თითქოს აი ძალიან გენანებად ეს ურთიერთობა. არადა ისეც რომ არ მიდის თქვენ რომ გინდათ,
არ არის ისე თქვენ რომ გინდათ. აბა ვნახოთ. როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა, აბა ვნახოთ. ეს არის მესამე ვარიანტი. როგორ განვითარდება, ნელა განვითარდება. ნელი განვითარება კან საერთოდ გაჩერების. პიროვნება, რომელიც თქვენ განღებულობს მხოლოდ ფიზიკურ სიამოვნებას, არ არის სასურველი პიროვნება და რამდენად ხედავს ტაროს კარტი ამ ურთიერთობის პერსპექტივას. ой, ეს არის შეუმდგარი პიროვნება და ზურგშექცევითაც ამოვიდა ბოლოს. გაიგეთ, ჩემო კარგო, ზურგშექცევით. იმის მაგივრად რომ თქვენ შეაქციოთ ზურგი, ის გაქცევთ ზურგს და ამიტომ ჯობია ისევ თქვენ გახვიდეთ მისი ცხოვრებიდან, იმიტომ რომ ეს პიროვნება არ ღირს მისათვის რომ თქვენ ამაზე ინერვიულოთ, ნამდვილად არ ღირს. შემდეგ მესამე ჯანმრთელობა. ჯანმრთელობა, რაც შეეხება ჯანმრთელობას, იმუნიტეტი. მიაქციეთ ყურადღება თქვენს იმუნიტეტს. ამ COVID პანდემიის დროს ძალიან გაფრთხილდით, ჩემო კარგო, არ დაგემართოთ ვირუსი. გაიგეთეთ ვაქცინა და აი ესე დაიცავით თავი. შემდეგ ჯანმრთელობასთან დაკავშირებით, აბა კიდევ ერთხელ არკანს დავამატებ. ჯანმრთელობა. კი ბატონო, ცოტა იმუნიტეტი კი ჩანს, იმუნიტეტის პრობლემა, მაგრამ ზოგადად რაც თქვენ დღეს გადარდებთ, აი ამ პერიოდში ეს არის თქვენი პირადი საკითხები. სხვა არაფერი აბსოლუტურად. შემდეგ მეოთხე, კარიერა და ფინანსები. აბა ვნახოთ, რა საშიშროება მოდის აქედან. აბა ვნახოთ. კარიერიდან და ფინანსებიდან რა საშიშროება შეიძლება მოდიოდეს. აბა ვნახოთ. არც არაფერი. ისეთ რა არის, ახლა ნახეთ რა ხდება. კარიერა და ფინანსები. ამ ეტაპზე თითქოს რაღაცა კმაყოფილი ხართ თქვენი ფინანსების, მაგრამ რაღაცა დადგება ისეთი, აი რო იტყვიან, აი რაღაც ისეთი ველი გადაივლის თქვენს თავს, ხომ? რომ ეს კარიერული წარმატება ცოტა დაიწყებს დაწყებას. გესმით, აი სიხშირე, შემოსავლების სიხშირე. მაგრამ ვნახოთ, აბა, აი სწორედ აი აგერ გამოჩნდა, ესე იგი, პირად ცხოვრებაში გამოჩნდა ეს რაღაცა წყალქვეშა დინებები და ფარული საშიშროება და კარიერაშიც გამოჩნდა და აბა ვნახოთ, როგორ დაძლევთ ამას, როგორ გაუმკლავდებით ამ პრობლემას, როგორ ხედავს ტარო აი ამ თქვენი მხრიდან ამ გამკლავებას, როგორ ხედავთ. მშვიდობიანად ყველაფერს კარგად დაძლევთ. და რას გირჩევთ ტარო? აბა ვნახოთ, რას გირჩევთ ტარო, რის მნიშვნელი ახლა ეს, რას ურჩევს ტარო ამ ადამიანს? ხო, რას ურჩევს ტარო? ფრთხილად იყავით, ჩემო კარგო, რაღაცა აი ამ ფინანსებთან დაკავშირებით ხიბლში არიყოთ ჩავარდნილი. ძალიან ადვილად არის შესაძლებელი, რომ მიღწეული დაკარგოთ, რაც აქაც გამოჩნდა. ხომ გესმით? ძალიან დიდი საფრთხის წინაშე დგახართ. ამიტომ მეტი გონიერება გამოიჩინეთ, რომ ზედმეტი არ მოგივიდეთ. ზედმეტი, გესმით? აი ამ ფინანსებთან დაკავშირებით. ჯობს ცირე კონდეთ შემოსავალი და აი რო იტყვიან ალალი და აი თვითკმარი იყავით, თვითკმარი. გესმით? აი ძალიან ბევრს ნუ გამოეკიდებით. რო აი ზოგი მაგათად ვერ კმაყოფილდება შემოსავლებით, იქიდან ბევრი უნდა, ხო, შემოსავალი და რაღაც აი თქვენთანაც რაღაც აი ასეთ ხიბლში ხართ თითქოს. არის რაღაცა ვარიანტი, შემოსავლების კარგი ვარიანტი და აი აქ თქვენი ხიბლი ჩანს, რომ ხიბლში ვარდებით და თქვენ გონიათ, რომ სულ ასე იქნება ეს შემოსავლის წყარო
მაგრამ როიტყვან, აი მე ხდება ცოტა ესე გადაკეთვასავით, მაგრამ მშვიდობიანად გადარჩებით, მინდა გითხრათ, რამდენადაც ეს ინფორმაცია გარკვეულწილად თქვენ დაგეხმარებათ. ხო, აი ესეთი იყო მესამე ვარიანტი, თქვენს თვალწინ გაიშალა მოდელირებული პერსონალური გაშლა, ჩავატარე თქვენს თვალწინ. და ამავე დროს ეს არის საჯარო გაშლა სამ ვარიანტად. რომელი ვარიანტიც რეზონირდა თქვენთან მიმართებაში, ის იქნება თქვენი. აი ეს იყო სულ. გაითვალისწინეთ, შემოკარგოთ, თქვენ უკვე გაფრთხილებული ხართ, ეს უკვე ნიშნავს, რომ თქვენ უკვე შეიარაღებული ხართ ამ ინფორმაციით და ეს კი ნიშნავს იმას, რომ თქვენ ხართ გაფრთხილებული. რომ შეიძლება აქედან მოდის საშიშრობა, იქიდან მოდის საშიშრობა, უკვე იცით, საიდან შეიძლება მოვიდეს საშიშრობა და თქვენ იქნებით ფხიზლად და გაფრთხილებული. აი ესეთნაირად დასრულდა ჩვენი დღევანდელი ტარო საჯარო გაშლა, ეგრეთ წოდებული მოდელირებული პერსონალური ესეთი ტარო საჯარო გაშლა სამ ვარიანტად. რომელი ვარიანტიც რეზონირდა თქვენთან მიმართებაში, აი ეს ინფორმაცია გამოგადგებათ თქვენ სავარაუდოდ. გამოიწერეთ ტაროს არხე და დალაიქეთ ვიდეო ქვემოთ. ვიდეოს ქვემოთ არის ესეთი დალაიქების მოწონების ნიშანი, ეს ერთგვარი მადლიერების გამოხატულება იქნება თქვენი მხრიდან, რაც თქვენთვისაც კარგია, ტაროსთვისაც კარგია და ტაროს არხისთვისაც კარგია. ასე რომ მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის მფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.